Batumis delfinariumში კიდევ ერთი დელფინი დაიბადა ცისადაკ აკოს ქალიშვილი დაახლოებით 12 კილოგრამს იწონის. სიგრძე კი 75-80 სანტიმეტრს აღწევს. ახალშობილის დაბადებასთან დაკავშირებით დელფინარიუმი მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული. გაძლიერებულია წყლის ტემპერატურის კონტროლი. დელფინარიუმის თანამშრომლები ციცისა და მის პატარას 24 საათიან რეჟიმში აკვირდებიან. ახალშობილის დაბადებასთან დაკავშირებით დელფინარიუმში ამ ეტაპზე კარანტინია გამოცხადებული. დელფინარიუმის წარმომადგენლის თქმით შოუები პატარა დელფინის გარემოსთან ადაპტაციის დასრულებას ლებისთანავე განახლდება, თუმცა ქრონომეტრაში და პროგრამაში შესაძლოა ცვლილებები შევიდეს. Პატარა დელფინისათვის სახელი ჯერ არ შეურჩევია. დელფინარიუმის ადმინისტრაცია სახელის შესარჩევად კონკურსის გამოცხადებას გეგმავს. ბათუმის დელფინარიუმში დელფინის დაბადების ეს უკვე მესამე შემთხვევაა. ჩვენთან დაიბადა ციცის და კაკოს ქალიშვილი. Sahel ჯერ არ შეგვირჩევია და ალბათ ამისთვის ცალკე გამოვაცხადებთ კონკურსს. Აუცილებლად ჩვენი გულშემატკივარი იქნება ინფორმირებული. Დაახლოებით 7 კილოგრამამდე იყო რა დაიბადა და ახლა უკვე 10 კილოგრამს აღწევს. Რა თქმა უნდა, ვეტექიმის მონაცემებით და საერთოდ მთელი გუნდი მუდმივ რეჟიმში თვალყურს ადევნებს დედაშვილის ურთიერთობას და თვლიან რომ წარმატებით მიდის ზრდაც, მატებაც. Საკუთრებით კონტროლის ქვეშ არის საარსებო გარემო და ასევე ზოგადად ფსიქოსოციოლოგიური სიტუაცია, როგორი ურთიერთობა გვაქვს. როდესაც უკვე პატარა უკვე აკრებს იმ ასე ვთქვათ ექსტერიერულ ნორმებს და ინფორმაციას მიიღებს, რომ უკვე უფრო შეიძლება გაბედულად ასე ვთქვათ მოვეპროთ მათ. Ამის შემდეგ საკარანტინო პერიოდი დასრულდა.